არის ზემო სიაური ჩუმათელეთის გზა, რომლის საშუალებითაც ჩვენ გვერდს ავულით ხაშურს, სურამს და პირდაპირ რიკოთის გვირაბთან მივალს. სწორედ აქედან დავიწყებთ დღეს ჩვენ დათვალიერებას რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობის. ზემო ოსიაური ჩუმათელეთის მონაკვეთი ორად იყოფა. გზის პირველი ნაწილი, სადაც ჩვენ ახლა ვართ ხაშურის გვერდის ავლით, აგარიდან პირდაპირ სურამში ჩაგიყვანთ. გზების დეპარტამენტში ამბობენ, რომ ამ ნაწილზე ძირითადი სამუშაო თითქმის დასრულებულია. მონაკვეთის გახსნა 2020 წლის ივლისში იგეგმება. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც თქვენ ახალი გზით თავიდან აირიდებთ, ხაშურში საცოფში დგომაა. გზის გავლას კი ნახევარ დროში შეძლებთ. ხაშურის შემოვლითი გზის გარდა გვირაბებისა და ხიდების მშენებლობა ერთდროულად კიდევ რამდენიმე ადგილას მიმდინარეობს. რიკოთის საუღელტეხილო გზის მშენებლობის მთლიანად დასრულება 2023 წელს იგეგმება. ამის შემდეგ საერთო მანძილი 30 კილომეტრით შემცირდება, ხოლო მგზავრობის დრო განახევრდება. 30 კილომეტრით მცირდება მანძილი, 460-ის ნაცვლად 430 კილომეტრი იქნება და რაც შეეხება დროს, აქ უკვე იდეალურ შემთხვევაში 8 საათის ნაცვლად წითელი ხიდიდან სარფამდე უკვე 4-4 ნახევარ საათში იქნება შესაძლებელი გადაადგილება. რიკოთის უღელტეხილის ახალგზაზე დასაშვების სიჩქარე გვირაბებში 80, ხოლო დანარჩენ მონაკვეთებზე 110 კმ/სთ იქნება. გზების დეპარტამენტში ამბობენ, რომ გათვალისწინებულია სიჩქარის შესაბამისი საგზაო უსაფრთხოებისთვის აუცილებელი ღონისძიებები. გადაადგილების სიჩქარე პირდაპირ დაკავშირებულია გზის გეომეტრიასთან. პირველ რიგში ეს არის დაცული. რა თქმა უნდა, გათვალისწინებული არის ამის გარდა ის სხვა დამატებითი ღონისძიებები, რაც საგზაო უსაფრთხოების კუთხით აუცილებელია ასეთ შემთხვევაში, როგორიც არის თვალამრიდი, როგორიც არის განათება და მრავალი სხვა. ახალგზაზე მოეწყობა სპეციალური მოედნები, სადაც სურამის ნაზუქებისა და ზესტაფონის ყავის დაგემოვნებას, ასევე ხაშურის ჰამაკებისა და შროშის თიხის ნაკეთობების შეძენას შეძლებთ. გათვალისწინებული არის ახალი გზიდან შესაბამისი პირდაპირი უკვე მიერთებები, რა თქმა უნდა, კვლავდაკვლავ საგზაო უსაფრთხოების ნორმების და წესების დაცვით, სადაც უკვე ეს ხალხი შესაბამისად თავთავიანთ, ასე ვთქვათ, ადგილებს მოაწყობს და იქნება ხელმისაწვდომი უკვე მათთვის, რომ განავითარონ არამხოლოდ შეინა, არ განავითარონ კიდე თავიანთი, ასე ვთქვათ, ბიზნესი. მთლიანობაში რიკოთის უღელტეხილზე 52 კილომეტრამდე სიგრძის გზის მშენებლობაა დაგეგმილი. პროექტი 96 ხიდსა და 53 გვირაბს მოიცავს. სამუშაოს ჩინური კომპანიები ქართულ მხარესთან ერთად ახორციელებენ. აქ დასაქმებულთა უმრავლესობა ადგილობრივია. დღეის მდგომარეობით დაახლოებით 5000 ადამიანამდეა დასაქმებული და აქედან 70-დან 85%-ამდე დაახლოებით ადგილობრივი მოსახლეობაა და საქართველოს მოქალაქეები არიან. დასაქმებულთა უსაფრთხოებაზე სპეციალური ჯგუფი ზრუნავს. მათი ნაწილი ქართველი, ნაწილი კი უცხოელი ზედამხედველია. ისინი უსაფრთხოებას უშუალოდ ადგილზე აკვირდებიან. დასაქმებულები კი ვალდებულები არიან მშენებლობის ადგილზე სპეციალური ტანსაცმელი და აღჭურვილობა გამოიყენონ. ისინი უნდა იყვნენ ჩაცმული სპეციალური უნიფორმები და დახურული ჰქონდათ უნდა კასკები, უნდა ჰქონდათ სპეციალური ფეხსაცმელი, რომლებითაც ისინი უზრუნველყოფილი არიან. მეორე კიდევ არის აკეთ გაუკეთიათ კამრები, რომლებსაც ჩვენი უსაფრთხოების ინჟინერი აკონტროლებს მუდმივად, როცა ადიან ხარაჩოებზე, იქ უნდა იყოს ყოველთვის კამრები მიმაგრებული. აღმოსავლეთ დასავლეთ დერეფანში რიკოთის მონაკვეთი ყველაზე კრიტიკულია. მძღოლებს რთული რელიეფის გავლა ინტენსიური მოძრაობის პირობებში უწევთ. ხშირია საცობებიან მოძრაობის შეფერხება. უღელტეხილზე გასწრებისა და სიჩქარის გადაჭარბების შემთხვევაში კი ავარიის საფრთხე მაღალია. ინფრასტრუქტურის სამინისტროში ამბობენ, რომ რიკოთზე ავტომაგისტრალის მოწყობა გზის გამტარუნარიანობას, სატრანზიტო ტვირთბრუნვის ზრდას, ავტოტრანსპორტის უსაფრთხო გადაადგილებასა და მგზავრობის დროის შემცირებას შეუწყობს ხელს.